სახლი ეს არის ადგილი, სადაც ყველა ცდილობს დაბრუნდეს. და სულ არ აქვს მნიშვნელობა ეს ადგილი ეზოიანი სახლი იქნება თუ აივნებიანი ბინა. თითოეული ჩვენგანისთვის ეს არის შინ. ახლა მოგიყვებით იმაზე, რაც აღწერაში არ წერია. იმ ოჯახზე, რომელიც აქ ცხოვრობდა. მათ ეს ნათელი და მზიანი ბინა დაუპატარავდათ. გაგეცინებათ, ბინის დაპატარავება ვის გაუგიაო, იფიქრებთ ალბათ. თუმცა სრულიად რეალური ამბავია. როცა ოჯახის წევრები გაბევრდებიან, ბავშვები გაიზრდებიან, ახალი მწვერვალების დაპყრობას გადაწყვეტენ. ზოგი სასწავლებლად წავა, ზოგს ახალი საქმე გაუჩნდება, ზოგსაც ეზოიან სახლში მოუნდება ცხოვრება. აი ამიტომ გადაწყდა ამ ბინის გაყიდვა. მართალია მათ ცხოვრებაში ამ ბინამ საკუთარი თავი ამოწურა, მაგრამ როცა თქვენ შეიძენთ, თქვენი ახალი თავგადასავალი ამ კედლებში ახალი წარმატებებით დაიწყება. გადაფურცლეთ ცხოვრების ახალი ფურცელი ამ ბედნიერი და მზიანი გარემოდან. დანარჩენი წაიკითხეთ აღწერაში. და თუ რამე კითხვა გაგიჩნდათ, დამირეკეთ.